ჰორის ბაბუა მინდა რომ მოვიყვანოს ერთი ადამიანი. ოთხოვეთი საგზური. სწავლის ის? სწავლის გაგრძელება. ყველაზე მეტად ძაღლი მინდა რომ მოვიყვანოს თოვლის ბაბუმ ახალწელს. ედასთან იყო ალბათ ეგ ყველაზე მეტად. თოვლის ბაბუმ რა შეიძლება, ხო? ჩემი აზრით მგონია რომ ჩართოს ეს თავისი ფანტაზია ხო არის ეს ყოვლის შემძლე და მოიფიქროს რამე, რა გადახედოს ჩემ ცხოვრებას და მოიფიქროს რამე. ძალიან ძალიან მინდა რომ მომიტანოს ბოსტნეული საჭრელი, რომლითაც აღარ გავჭირ ხოლმე თითებს. ანუ რა მინდა მომიტანოს თავლის ბაბუამ და არ ვიცი, ალბათ მინდა რომ ახალი ბინა მომიტანოს ეგრეთ. თავლის ბაბუა მინდა მომიტანოს ბედნიერება და ბევრი ფული. თავლის ბაბუამ ახალ წასაჩხრად მინდა მომიტანოს 4-0 GPA. ცოტა ისეთ სახალის სოსაჩუქარსაც შეეხება, ესეთი ფოთოლი მივიღე, აი ფოთოლი რა, ყვითელი, ანუ თან რომ წაიღო მერე ქარმა ეგეთი დაახლოებით. საინტერესო იყო მაინც. 100-ის ღერი მომიტანა ერთხელ საჩუქრად ცეთვა ადამიანმა. ყველაზე ცუდი საჩუქარი აფონა კოკაკოლა. კოკაკოლისგან კოკაკოლა. ყველაზე კარგი მაგა ციგნი გაჩუქეს კარგი. აი მე რა გაიცეთ, ყველაზე უცნაური მიმიღია ნაცუწნი ჩუკაჩუქს. აი ჩუკაჩუქს ძალიან უყვარს, ვიღაცის მათ. ვაიცი, ვაჩუქეს ძინა ახალს კი. გრინჩის თავი მაჩუქეს, იმიტომ რომ გრინჩს გავხარო. თავის ბაბუა მინდა მომიტანოს. აუ რა მომიტანოს, არ ვიცი, ბევრი ყველეული, იმიტომ რომ მიყვარს ძალიან. ან ჭამა, ან ბევრი საჭმელი მინდა. აუ რაღაცა ეგეთი არ შეიძლება. ყველა სასაცილო საჩუქარი რაც მიმიღია ბამბის ნაყინია. ბამბი